ვაილისია ოფშაბადის კონფერენციის თავისუფალ სივრცეს მე ჟურნალისტი ვახუშტი ვარ საღამოშიდობისა. დაიშალა თუ არა ლეიბორისტების ეგრეთ წოდებული ფანჩატური, დაიშალა თუ არა ოპოზიციის ერთობა, ნაციონალური მოძრაობა რეგიონებში საკუთარ კანდიდატებს თავად წარადგენს. დასიზამეს სხვა პარტიები, დაჩნენ თუ არა ისინი თამაშკარი მდგომარეობაში. რა ხდება ახლებებიდან ის პროცესით ადრე. ჩემი პროცედურა გადაწყვეტილება ვატყობთ ხოლმე თბილისში, ხოლმე რეგიონებში და შეფერილ მოძრაობაში დავაკელებ ჩვენ თითქმის შეიძლება 100% თუ რაღაც ისეთი გამონაკლისი არ მოხდა. ეს არის ადამიანების დროებითი გაერთიანება, რომელსაც უნდა დესტრუქციას შექმნას ხელისუფლების ცვლილების წინაპირობა. ეს თავისუფალ სივრცეში პირდაპირ ჩართებით რომან გოჩიძე, აზო ფიცაძე, გიორგი ბოლსკი, საზოგადოებრივი პოზიციის სტუდიაში ლალი მოლოშკინა იდმაშარას ერთმანეთს ხდებით საღამოს 9-ზე თავისუფალ სივრცეში. რომან გოჩიძე საქართველოს პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გახსნეს ჩვენს ეთერს. საღამოშვიდობისა ბატონო რომან, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო რომან, თქვენ დღეს გააკეთეთ განცხადება, რომ რეგიონებში თითქმის 100%-ით წარადგენს კანდიდატებს ნაციონალური მოძრაობა. რა ხდება ბატონო რომან, იშლება ერთიანობა ოპოზიციის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ერთი არასდროს არ გითხოვთ ჩვენ რომ რეგიონებში არ გვეყოლებოდა საკუთარი კანდიდატები და თითქმის 100% არ ნიშნავს 100%. თუ კი იქნება ისეთი ვითარება ოლქში, სადაც სასურველია რომ რომელიმე ერთ კანდიდატს დაუჭიროს ყველა ოპოზიციურმა პარტიამ, ამ შემთხვევაში ვსაუბრობ იმ პარტიებზე, რომლებიც უკვე შევთანხმდით თბილისში, რომ ერთიანი კანდიდატი გვეყოლება, ბუნებრივია რომ ასეთი შემთხვევები შეიძლება განვიხილოთ, რა თქმა უნდა. მაგრამ იქნება ისულიათი გამონაკლისი იქნება. ბატონო რომან, მე პირადად თქვენგან არ მახსენდება რა განცხადება გააკეთეთ, ანუ იყო თუ არა იმაზე საუბარი, რომ ოპოზიციის სხვადასხვა კანდიდატები იქნებოდა სხვადასხვა რეგიონებში, თუმცა ჩვენს ეთერში არაერთ პოლიტიკოსს უთქვამს, რომ ოპოზიციიდან იქნებოდა ერთიანი კანდიდატები. მაშინ რა გამოდის? აი ამდენი ხნის განმავლობაში ოპოზიცია ხედავით, რომ იკრიბებოდა ლეიბორისტული პარტიის ოფისში, იყო სულისკვეთება, დღეს რა ხდება? ხომ არ მოხდება ისე, რომ განაცხადებიან თქვენი პარტნიორი პარტიები, აი ამ განცხადებების შემდეგ? არასდროს ვთქვამს, რომ რეგიონში იგივე პრინციპი იმოქმედება, რაც თბილისში. არასდროს. მით უმეტეს, ჩვენ არ ვიცოდით დღემდე ვინაიდან ხელისუფლების ნდობა არ შეიძლებოდა, თუმცა საერთაშორისო თანამეგობრობამ და როგორც აჯარა სივრცეში შინაურზეწოლამ აიძულა ბიზნა ივანიშვილი და სიხათული ოსნება, რომ სასულიერო დათმობაზე და მიიღეთ კონსტიტუციაში ისეთი ცვლილებები, რომელიც უზრუნველყოფს არჩევნებში 80%-ით პროპორციული სიით, ასე ვთქვათ, დაკომპლექტებას. ანუ გამოდის, რომ 120 მანდატი, ანუ მთელი 150-ის 80% ეს არის სიით პროპორციული ნაწილი და ბუნებრივია, რომ თუ გინდა რომ აი ამ ასე ვთქვათ ფლანგზე, პროპორციულ ფლანგზე წარმატებას მივაღწევთ, საჭირო არის, რა თქმა უნდა, მაჟორიტარი კანდიდატის ყოლა. და აი ამ ასე ვთქვათ პრინციპიდან გამომდინარე, იმ რეალობიდან გამომდინარე, თუ რა დევს ახლა სასწორზე, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია, რომ ესეთა პარტიამ როგორც აი ნაციონალური მოძრაობა და თუნდაც რომ სხვა პარტიამაც რომ არიზუნოს საკუთარ სიაზე. ამიტომ უდიდესი უმეტეს ოლქებში, რა თქმა უნდა, ჩვენ ისევე როგორც ხებს ეყოლება საკუთარი მაჟორიტარი კანდიდატი და არასდროს არ ყოფილა საუბარი იმის შესახებ, რომ თბილისის მოდელი განმეორდებოდა რეგიონებში. ბატონო რომან, ერთიან სიაში, პროპორციულ სიაში შეიძლება ვიხილოთ სხვა პარტიის ლიდერები თქვენს სიაში? სხვა პარტნიორი პარტიებიდან შეიძლება ვიხილოთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პროპორციულ სიაში მოხდებიან ისინი? ჩვენ ჯერჯერობით საუბარი გვაქვს თბილისის ოლქზე და ეს მინდა რომ შეიძლება მალე დამთავრდეს. გვინდა რომ რავი ოლქი შეიცვალოს. სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს პროცესი გვიანდება და ჩვენ ბუნებრივია ხელი გვეშლება ფართო საარჩევნო კამპანიის გაჩაღებაში თბილისში, მაგრამ ებედ უნდა ვიქონიოთ მალე დამთავრდება. ამოსავალი პრინციპი არის ერთი, რომ აი თქვენ ახლა ახსენეთ ლეიბორისტული პარტიის ასე ვთქვათ ეს არაფერი გაერთიანება, რომელსაც აგერ ბატონი ვოლსკი ფანჩატოს უწოდებს, ხოლო მათ ძალიან სუველური, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მესიჯ ბოქსი შეუდგინა ვიღაც ამ თორემ
ასე კოლექტიურად ერთმოდ არ დაიწყებდნენ საუბარს, რომ თურმე ოპოზიცია არის, კრიმინალური ოპოზიცია არის, რადიკალური და რაღაც ისეთი არასერიოზული მესიჯები გამოდიან, გონია თუ მანით ახლა რაღაცას აღწევენ. როდესაც თავარი დღეს არის მთავარი ხო სახელმწიფო პარტია, რომელიც მართავს ქვეყანას. მის ოპონენტებს კრიმინალურ სეზაფის რომლის უკან დგას, სულ უციერენ მარტო იმ არჩევნების შედეგით 800,000 ამომრჩეველი, ის შეურაცხყოფას აკეთებს მთელ ქართულ ხალხს და ამომრჩეველს. ამიტომ ეს ფანჩატური და აი ესეთი გამამცირებელი გამონათქვამები ეს აბსოლუტურად ასე ვთქვათ არაეთიკური გამონათქვამები უნიათო ხელისუფლებას. ახლა უნიათო ხელისუფლება არის და წარუმატებელია და უკვე დამნაშაულებრივი ხელისუფლება არის თუ გავიხსენებთ რა შედის ხელისუფლება და როგორ ფარავენ საკუთარ დამნაშაულს და თუნდაც გახმაურებული საქმეები აღიღოთ იგი მაჩალიკაშვილის საქმე, ხორარას საქმე, გამუხტავლის პროცესი და აი ახლა დღესაც კი უკვე ჩვენ ხედავთ რომ აი ამ ტრაგიკულ შემთხვევაშიც კი თუ როგორ იკვეთება ასე ვთქვათ ხელისუფლების საცეცები ამოვლინაშიც და ხედავთ თუ ხელისუფლება დღესაც პოლიტიკურად აწყობს რაღაცა მისთვის სამართლიანობა არის მათთვის პოლიტიკურად მიზანშეწონილი შედეგი. ამიტომ როდესაც აი ესე მოგვიხსენიებენ ჩვენ უნდა უთხრათ რომ და ამ ლეიბორისტული გაერთიანების შედეგი იყო ის რომ თბილისში ფაქტობრივად შედგა კონსენსუსი ეს ვინაიდან დღეს ახლა 6 იმიდან რაფია კანდიდატიდან არის ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველოს ლეიბორისტული პარტია თავისუფალი დემოკრატია ეს არ ნიშნავს რომ ის უკან აღდგანან ის პარტიები ვინაიდან მათ უარი განაცხადეს ამ ოლქებში საკუთარი კანდიდატურების დაყენების იგივე ირაკლი ოქროაშვილმა რომელიც ატირებდა მაგალადებში იგივე ირჩმა რაღაც რაკეში ატირებდა მაგრამ იქ მხარი დაუჭირა ელენე ხოშტერეს კანდიდატურას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არ არის 3 ან 4 პარტიის შეთანხმების შედეგი. ბატონო, ჩემ შეკითხვა შესაძლებელია ვერ გაიგეთ ჩემი შეკითხვა. პროპორციულ სიაში, თქვენი პარტიის პროპორციულ სიაში ვიხილავთ თქვენი პარტნიორი პარტიებიდან, ასე ვთქვათ, სხვა პოლიტიკური პარტიებიდან, რომ აღმოჩნდნენ თქვენ სიაში, ასე ვთქვათ. კარგად გავიგე, ნირიბად მივდივარ. ანუ ჩვენი გაერთიანება და მოდელი უფრო მეტია ვიდრე ძალაერთობაშია. რა თქმა უნდა, ძალაერთობაშია ეს არის ის ერთობა, რომელთაც ჩვენ გავედით საპრეზიდენტო არჩევნებში, რომელსაც საფარგლიანი ძალიან სერიოზული შედეგი აჩვენა პირველ ტურში მოვიგეთ, მაგრამ დღეს უკვე ქართული ესენის გასამარცხებლად საჭირო უფრო დიდი კოალიცია და ამ კოალიციის ერთ-ერთი მაგალითი რომელიც არ ეხება ასე ვთქვათ ჯერ სიას, მაგრამ ერთ-ერთი მაგალითი არის ოპოზიციური პარტიების თანამშრომლობა მაჟორიტარ ოლქებში. ანუ ფართოვდება ფორმატი ჩვენ გავსდით უკვე იმ ფორმატს, რომელშიაც მონაწილეობდით თავდაპირველად. აქედან გამომდინარე იქნება რა თქმა უნდა სიებზე მსჯელობა. ჩვენი სურვილი არის რომ ეს იყოს იმაზე დიდი ფორმატი, ვიდრე არის დღეს. ანუ მასში ჩვენ შეიძლება ვიხილოთ როგორც ცალკეული ადამიანები, რომელთაც აქვს საზოგადოების წინაშე ავტორიტეტი და საზოგადოების დობას ემსახურებენ და ესეთი პარტიები, რომლებიც შეძენουν დრამატებით ძალას აი ამ ასე ვთქვათ გაერთიანებას. ანუ უფრო გაფართოებისკენ მივდივარ და შესაძლებელია რა თქმა უნდა მაშინ როგორც საუბარია რომ ნაციონალური მოძრაობის სიაში იქნება ზაზა ოქუაშვილი და ნატო ჩხეიძე. შეგიძლიათ მეტრო დაადასტუროთ ეს ინფორმაცია. ჯერ სიის შესახებ არ გულისხმობია პერსონალურად. არც ერთი ასე ვთქვათ პიროვნება არ ყოფილა განხილული, უბრალოდ პრინციპზე ვუჩვენებთ. პრინციპი ნიშნავს რომ უნდა მოხდეს გაფართოება. გაფართოება რა თქმა უნდა იქნებიან ამ სიაში როგორც ძალაერთობაშიას ლიდერები, ისევე იქნებიან გვაქვს სურვილი ყოველ შემთხვევაში პარტიებს, რომ იყოს ეს უფრო დიდი და მაშინ მოიაზრებიან როგორც სხვა პარტიები, ასევე სხვა პიროვნებები და მალე გამოჩნდება, რომ ეს ადამიანები არიან საკმაოდ წონადი და მათი შემემატება შეძენს ახალ ძალას და ახალ ენერგიას ოპოზიციურ ასე ვთქვათ ფრონტს. ბატონო რომან, რა მოხდა თაკო ჩარკვიანთან დაკავშირებით საბურთალოს რაიონში? რატომ ვერ მიიღო პოლიტიკური პარტნიორებისგან მხარდაჭერა? გონიათ რომ წააგებს და ამიტომ არ ვთქვათ გამოუცხადეთ მას მხარდაჭერა? ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ვაყენებთ მხოლოდ ორ ოლქში. და ეს უკვე ვიცით თუ რომელი ოლქია და თუ რომელი კანდიდატები იქნება ნაციონალური მოძრაობიდან. დანარჩენი უკვე შეთავაზება იყო სწორედ აი ამ დიდი ასე ვთქვათ პოლიტიკური სათათბიროს ასე უწოდოთ თუნდაც ის ლეიბორისტული პარტიის
საკუთარ ხომარ წარგიდგენიათ არავინ და წარადგინა ქალბატონმა თაკომ თავისი კანდიდატურა, ხომ? თავის დროზე როცა დაგჭირდა თქვენ ქალბატონმა თაკომ გამოგიცხადათ ხომ ხარდაჭერა, როდესაც გრიგოლ ვაშაძე იყო პრეზიდენტობის კანდიდატი და რატომ ვერ მიიღო თქვენგან იგივე ხარდაჭერა თქვენი პარტიის მხრიდან? მე ამას ვსწრაფ ზუსტად რომ ჩვენ განვაცხადეთ ორი ოლქი და დანარჩენი 6 ფაქტობრივად დაუთმოთ დიდ ოპოზიციურ გაერთიანებას, რომელიც სწორედ ლეიბორისტული პარტიის ოფისში იქნებოდა და მან შეკრების მთავარი მიზანი იყო საკონსტიტუციო ცვლილებები. მიზანი მიღწეული. შეიძლება ითქვას, რომ ისტორიული გაერთიანება მოხდა, რომ არა ეს ძალა და ეს ენერგია, დღეს იქნებოდა აბსოლუტურად სხვა რეალობა. და დღეს კონგრესში არ იქნებოდა განხილული საკითხი უკვე საქმე ივანიშვილის სანქციებამდეც კი მიდის. ამიტომ ამ გაერთიანებამ დიდი შედეგი მოიტანა და უფრო მეტიც საარჩევნო ასე ვთქვათ სისტემასთან დაკავშირებული გაერთიანება გადაიქცა უკვე რაღაცა პოლიტიკური გაერთიანების კონტურები ვინაიდან მაგერ შრომართლაშვილის ნაბარადებში და უკვე აქედან დაიბადა იდეა რომ ერთმანეთსათვის არ გაგვეწია კონკურენცია და რეგიონებში მოხდება რომ გაუწევთ ხო კონკურენციას ყველა პარტიას თუ ეყოლება თავისი კანდიდატები ხომ არ წააკვირთ ერთმანეთს ხმებს ბატონო რომან ეს მეთოდი ხო უკვე გამოცდილი არის და არ ჯობდა რომ ერთი ვთქვათ კანდიდატი ყოლოდა ოპოზიციას და ასე დაპირისპირებოდით ხელისუფლებას ხომ არ ფიქრობთ რომ შესაძლებელია რომ დაგამარცხოთ ასე მართლმა გუნდმა ისე არა რომელიც ჯობდა თეორიაში შეიძლება რომ თქმა უნდა მაგრამ რა თბილისში და კომპლექტად რთულია ეს პროცესი გაჩნდა ახალი პარტიების სავსებით ბუნებრივი ასე ვთქვათ ამბიციებით და როდესაც მოდის რომელიღაც ახალი პარტია და ისიც ზრუნავს საკუთარ სიაზე რეგიონი თუნდაც რომ ავიღოთ მათი განცხადება აბსოლუტურად გასაგებია რატომ აპირებენ ისინი ყველგან საკუთარი კანდიდატის დაყენებას მაგრამ იმედი უნდა ვიქონიოთ რომ მაინც თბილისთან დაკავშირებით ეს შეთანხმება შეიძლება ამიტომ როცა ამბობთ რომ რატო არ დავიჭიროთ ამათონ კანდიდატს ხარი ჩვენ დავიჭიროთ ხარი პრინციპს და ფაქტობრივად აი ამ დარჩენილ ოლქებს უკვე აკომპლექსებენ სხვა პარტიები სწორედ ის პარტიები რომლებიც ლეიბორისტული პარტიის ოფისში არიან გაერთიანებული და ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ განგვიხილია ვინაიდან არ ვერეოდით ამ პროცესში და ქალბატონ თაკოსთან დაკავშირებით ჩვენი დამოკიდებულება არის გასაგები ეს არ ყოფილა განხილული პარტიაში ვინაიდან ეს უკვე ეწინააღმდეგება იმ პრინციპს რაც ჩვენ თავიდანვე გამოთქვით და უპრეცედენტო შეთავაზება გავაკეთეთ. თუმცა ყველა დიდი ქალაქი მოვიგეთ ჩვენ ეს ყველა დიდი ქალაქი მოვიგეთ თბილისი, ბათუმი, ბათუმში მოვიგეთ საგუბერნატორო ჩემი გახსოვთ კონსულტატი, კუტაისი, თელავი, რუსთავი და ასე შემდეგ და უცბად ყველა დიდი ოპოზიციური პარტია ამბობს რომ არა ოლქიდან, თუმცა გვთავაზობდა და ბუნებრივია რომ ნახევარი ჩვენ უნდა დაგვეკომპლექტებინა 4 და სენსაციურ შეთავაზებას ვაკეთებთ იმის გამო რომ პოლიტიკური ასე ვთქვათ კოალიცია შემდგარიყო და მხოლოდ ორი ასე ვთქვათ შეთავაზება გავაკეთეთ. ბუნებრივია რომ დანარჩენი უკვე სხვა ოპოზიციური პარტიების გადასაჭრელი ეს იყო და ეს და ბატონო რომან ბოლოს მინდა გითხოთ რომ შეგიძლიათ რომ დაგვიდასწროთ ინფორმაცია რომ ვანო მერაბიშვილი მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება სამცხელ ჯავახეთში თუ განიხილავს თქვენი პარტია ამას ჯერ არ ყოფილა განხილული რეგიონებთან დაკავშირებით ჯერ არ ყოფილა მსჯელობა ვინაიდან ეს შესაძლებელია თქმა უნდა და თუ ეკითხება ვანო მერაბიშვილი პარლამენტში უნდა იყოს თქვენ როგორ მიგაჩნიათ როგორ პარლამენტში უნდა იყოს ის ვინც აირჩევს ხალხი და თუ მას აქვს სურვილი რომ იყავოს კენჭი ახალციხეში სადაც დანგრეული ქალაქი მააშენა და ნახეთ მოდით ახალციხე როგორია და მას თუ წამს იმის რომ ყავს ამომრჩეველი მაშინ ატომაც არა ვის ახლა ამის უფლება გადაწყვეტოს ვინ იყავს კენჭი და ვინ არ იყავს ამ ეტაპზე ჩვენ მაჟორიტარული კანდიდატები ახალციხეში ან სხვა რეგიონებში არ გვაქვს განხილული ძალიან დიდი მადლობა ბატონ რომან რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა ანზორ ბიცაწერმა ჩამბოთ ახლა პირდაპირ ეთერში ერთიანი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი საგამშვიდობისა ბატონო ანზორ მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში ბატონო ანზორ ახლა ალბათ ისმენდით ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებას რომ ისინი წარადგენენ რეგიონებში თავიანთ კანდიდატურას ეს განცხადება რამდენად მოულოდნელი იყო თქვენი პარტიისთვის თუ თავიდანვე იყო ასე გათვალისწინებული რომ ყველა პარტია ინდივიდუალურად წარადგენდა რეგიონებში თავის კანდიდატებს არა ეს განცხადება მოულოდნელი ჩვენთვის არ ყოფილა რაც ბატონმა რომანმა ესეც არის განაცხადა
ჩვენ იმთავით ვთქვით და ძალიან ნათლად ჩამოვაყალიბეთ ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ ყოფილიყო ცნობილი ყველა მონაწილე პარტიის ლეიბორისტული ფორმატისა პოზიცია, რომ არის მთელი რიგი ოლქები საქართველოში, სადაც შესაძლებელი არის უკეთესიც იყოს, რომ ოპოზიცია წარმოდგენილი იყოს მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, კანდიდატებით. მინდა გითხრათ, რომ ოპოზიციის ერთ-ერთი უმთავრესი ძალა გახლავთ სწორედ იმაში, რომ ოპოზიცია არის მრავალფეროვანი და სუფთა ელექტორალური თვალსაზრისით შესაძლებელი არის, რომ უპრიანიც იყოს ძალიან ბევრ ოლქში წარმოდგენილი იყოს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიიდან სხვადასხვა მაჟორიტარობის კანდიდატი იმისათვის, რომ თავისი პოლიტიკური გემოვნების მიხედვით კიდევ უფრო მრავალფეროვანი ქონდეს ბიულეტენი ჩვენ საომრჩევლოს და რაც შეიძლება მეტი ხმა დავაკარგინოთ ქართული ოცნების სავარაუდო კანდიდატებს, რომლებიც ვიცით, რომ რაღაც ასტრონომიული თანხებით აპირებენ მოიგონ ეს რეგიონალური ოლქები მაჟორიტარული სიით. ასე რომ ამაში მოლოდნელი არაფერი არ ყოფილა, ჩვენ გვაქვს ძალიან კორექტული და კულტურული, მე ვიტყოდი, უპრეცედენტოდ კულტურული საუბარი და კოორდინაცია იმ პარტიებს, რომლებიც პირობითად შეკრებილი ვართ სალამათქაშვილის ოფისში, როგორც ვიწოდებენ ხოლმე და მე ახლა მესმოდა თქვენ რომ საუბრობთ რაღაც ცოტა არაკურალტულეთებსაც არის რომ ხელისუფლება ჩვენს წინააღმდეგ, თუმცა ეს მათ კულტურაზე და ზოგადად იყოს დამოკიდებული ამაზე არაფერს ვიტყვით. ასე რომ ეს განცხადება ჩვენს მოლოდნელი არ ყოფილა, ჩვენ მუშაობთ, ჩვენ შიდა პარტიულთა სამუშაოს ვაწარმოებთ ამ ეტაპზე და ვართ გახილვის პროცესში, სად შეიძლება დავაყენოთ ისეთი კანდიდატები, რომლებიც საერთო მიზანს გამოადგენენ. საერთო მიზანი არის სტრატეგიული მიზანი, ზოგადად ყველა იდეა, რომელიც ნამდვილად ოპოზიცია არის და არ არის ოპოზიციის ოპოზიცია, ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ოპოზიციაში გადავა. ბატონო, აი ამ ლეიბორისტული პარტიის ოფისში, სადაც ხდებოდა შეკრებები, აქ თქვენ აცხადებით, რომ ღიად ამბობთ, რომ თქვენი კანდიდატებიც იქნებოდა რეგიონებში წარმოდგენილი? არიან ისინი საქმის პულში, თქვენი პარტნიორი პარტიები? ჩვენი პარტნიორი პარტიები ჩვენს გეგმებთან დაკავშირებით საქმის პულში არიან, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ შიდა პარტიული ჩამოყალიბების რეჟიმში ვართ. ასე რომ აქ არაფერი არც დაფარული არ არის, არც პრობლემური არ არის. ძალიან ბევრს ეძებენ ახლა ოპოზიციაში პრობლემებს, მაგრამ არ არის რეალურად არაფერი დრამატული და არაფერი დრამატული პრობლემა არ არსებობს. წარმოიდგინეთ საქართველოში, სადაც 30 წლის მანძილზე გვაქვს პრაქტიკა, რომ 2 და 3 პარტია ვერ ელაპარაკებოდა ერთმანეთს, ახლა 30 პარტია ელაპარაკება. ამას ბატონო აზორ, იმიტომ გეკითხებით, ამას იმიტომ გეკითხებით, რომ რამდენიმე დღის წინ იყო ჩემი სტუმარი გიორგი ვაშაძე და მან კატეგორიულად განაცხადა, რომ თქვენ არ ყარადგენთ არც ერთ რეგიონში თქვენს კანდიდატებს, იმიტომ რომ ოპოზიცია თქვენ მხარს არ დაგიჭერთ. მე მოდით შემოგთავაზებთ მის კომენტარს და მე გავაგრძელოთ საუბარი. ქალბატონი მინოს პარტია მონაწილეობდა საერთო ფორმატში, რითაც ჩვენ დღევანდელ შედეგზე გავედით, საკონსტიტუციო ცვლილებები მესამე მოსმენით მივიღეთ. რაც შეეხება მაჟორიტარებს, მათ თავად განაცხადეს, რომ არ აყენებენ თბილისში მაჟორიტარ კანდიდატებს და ამით დახურულია ეს საკითხი. რეგიონებში ვამბობ, ბატონო გიორგი, რეგიონებში. რეგიონებთან დაკავშირებით საერთოდ ოპოზიცია შეთანხმდება თუ ცალ-ცალკე კანდიდატები იქნება, ჯერ არ ვიცით ჩვენ. თუ ეყოლება ერთი კანდიდატი მაინც თუ ეყოლება ქალბატონის რეგიონებში, არა, თქვა ქალბატონმა ნინო, მე მყავდა ეთერში და ქალბატონმა ნინო თქვა, რომ რეგიონებში ალბათ ეყოლება კანდიდატები. კი ბატონო, მე რას ურთიერთობა საერთო ფორმატში, სადაც იყო ხოლმე საუბარი, მათი პოზიცია ყოველთვის იყო, რომ ისინი მაჟორიტარულ შეთანხმებაში ამ ეტაპზე მონაწილეობას არ იღებენ. ამიტომ ეს საკითხი არ დგას პირდაპირ და ჩვენ ბატონო, თუ დადგება, უკაცრავად რაც არ დგას, რაზე უნდა ვიპასუხოთ, არც კი ვიხილავთ ეხლა ამ საკითხს, რომ ნინო გურჯაანიძის პარტიის კანდიდატებს დაუჭიროთ ხარი, არ ვიხილავთ. უსმენდით თქვენ, ანუ თქვენს დაგიშვით იგივე შეკითხვა, იდგა თუ არა ეს საკითხი, თქვენ მითხარით, რომ დიახ, იდგა ეს საკითხი, გიორგი ვაშაძემ თქვა, რომ საერთოდ არ განიხილავდა ოპოზიციური სპექტრი აი ამ საკითხს. რომელი მხარეა მართალი, ბატონო აზორ? არა, ყველა მხარე მართალია, ეს ისეთი იშვიათი შემთხვევა, როცა ყველა მხარე მართალია, აქ უზუსტობასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ძალიან ნათლად შემოვაყალიბეთ ჩვენი პოზიცია, რომ თბილისში არ ვაყენებთ კანდიდატებს, მაგრამ რეგიონზეც ვკითხეთ, თქვენ ნახეთ, რომ ერთი კანდიდატი მაინც იქნება და დიახ. რაც შეეხება რეგიონებს, ალბათ აქ ბატონი გიორგი საუბრობდა, ძალა ერთობაშია ბლოკზე, რომელიც მოგეხსენებათ გახლავთ ბლოკი, რომელშიც მონაწილეობას იღებდა ნაციონალური მოძრაობა ამ უკანასკნელ მომენტამდე.
ხოლო რაც შეეხება თავად ლეიბორისტულ პარტიაში შეკრებილ ფართო მასშტაბიან ოპოზიციურ ფორმას, იქ ამაზე ასე ვთქვათ საყოველთაო განხილვა ჯერ რეგიონალური კანდიდატების არც ყოფილა. მე უბრალოდ გითხარით ის, რომ ჩვენ რასაც გადავწყვიტეთ, ჩვენ ოპოზიციური კოლეგებს არ შევთავაზებთ არანაირ სიურპრიზს. ეს განხილული იქნება ლეიბორისტულ ფორმატში, ლეიბორისტულ ოფისში წარმოდგენილ მაგიდასთან. ასე რომ აქ არანაირი პრობლემა არ არსებობს. ერთი ნაწილი, რასაც ბატონი გიორგი ლაპარაკობდა ახლა ქალაქთან დაკავშირებით, ქალაქთვისთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს ასეა და ხედავთ კიდევაც, თუმცა დარჩენილია ორი ოლქი და ჩვენ ველოდებით კოლეგებისგან მოსაზრებებს, თუ ვის წარმოგიდგენენ ამ ორ ოლქში კანდიდატები, ხოლო რაც შეეხება რეგიონებთან დაკავშირებით, ჯერ არ შემდგარა ბატონი შალოს ოფისში ეს მასშტაბიანი შეხვედრა, ხოლო რაც შეეხება ის, რასაც ბატონი გიორგი ამბობდა, ეს გახლავთ, რომ არ განხილვა და აყოფილა განხილვა ბლოკში ძალა ერთობაშია, რომელიც გახლავთ ლეიბორისტების იყო თუ არა. კარგით, მე რამე შეფიქრობილია თქვენი კანდიდატურაც განიხილებოდა საბურთალოს რაიონში. შეგიძლიათ დაადასტუროთ ოპოზიციური სპექტრიდან, რომ თქვენ ყოფილიყავით ერთ-ერთი კანდიდატი საბურთალოს რაიონში. არა, მე ამას ვერანაირად ვერ დავადასტურებ, ჩვენ არ გქონია სრული რომ წარმოდგენილი ყოფილიყავით რომელიმე კონკრეტულ მაჟორიტარულ ოლქში თბილისის მასშტაბით. ეს ძალიან მარტივად და შემიძლია აღიხსნა, აქ იყო ძალიან მარტივი მიზეზი იმისა, რომ პარტიის ლიდერებმა უნდა ჩაატარონ საარჩევნო კამპანია მთელ საქართველოში, ჩვენ ვაპირებთ, რომ მთელი საქართველო მოვიაროთ ფეხდაფეხ და ერთ მაჟორიტარულ ოლქში შეუძლებელი იქნება სრულფასოვანი კამპანიის ჩატარება. ჩვენ ხარს დაუჭერთ იმ კანდიდატს, რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი, იმ კანდიდატს, რომელიც იქნება საზოგადოებისთვის მისაღები და იმ კანდიდატს, რომელიც შეძლებს მოიპოვოს კონსოლიდირებული მხარდაჭერა ოპოზიციისა, იმისათვის, რომ ქართულ ოცნებას დავატყობინოთ ოლქი. ნამდვილად ყველაფერი ძალიან მარტივად არის, გაცილებით უფრო მარტივად, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. თქვენ პირადად მინდა გკითხოთ, პირველად მეძლებათ საშუალება და ამიტომ მინდა დაგისვათ. არ გექნებათ არანაირი დისკომფორტი, თქვენ ხომ ის ადამიანი ხართ, ვინც 26 მაისს იყო იმ საპროტესტო აქციაზე, არის ცნობილი კადრები, როგორ გაკავებდათ თქვენ მაშინდელი სამართალდამცველები, ჩანს იქ ქალბატონი ნინო ბურჯანაძეც. დღეს არ გექნებათ დისკომფორტი, რომ იმ ადამიანებთან ხართ, ვინც თავის დროზე ძალიან სწორად პირისპირდებოდათ თქვენ. 21 მაისიც იყო ქალაქ ბათუმში, როდესაც ძალიან სასტიკად დაარბიეს ჩვენი მიტინგი, 2009 წლის აქციები ძალიან აქტიური მონაწილე და შეიძლება ითქვას, მაშინ ერთ-ერთი ორგანიზატორიც ვიყავი ახალგაზრდული მოძრაობის, რომელიც ამაშენებდა მონაწილეობას, მაგრამ სწორედ ეს არის პოლიტიკის კეთება ქვეყნის სასარგებლოდ, რომ როდესაც არის ერთი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და უზენაესი მიზანი და რაც ამ შემთხვევაში იყო ერთხელ და სამუდამოდ როგორმე ჩვენი ქვეყნისთვის მოგვეტანა ნორმალური არჩევნების ჩატარების შანსი და ჩვენ შანსი მოუტანეთ ქვეყანას ამითი ჯერჯერობით და გასაკეთებელი ძალიან კიდევ ბევრი არის ამ მიმართულებით. სწორედ ეს არის, რომ პოლიტიკოსებმა უნდა შეძლონ, რომ თავისი პირადი სიმპათიები, ანტიპათიები, წყენა, ბოღმა და ეს ყველაფერი რაღაც მომენტში მაინც გვერდზე გადადონ, იმისათვის, რომ ქვეყანა წინ წავიდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ვიტრიალებთ იმ ჩაკეტილ წლებზე, რომელშიც 30 წლის მანძილზე ტრიალებდით. ასე რომ კი, ძალიან ძიმე იყო, ძალიან რთული იყო, დისკომფორტი ძალიან დიდი იყო. არა მარტო ჩვენი მხრიდან, ჩვენც ჰქონდა დისკომფორტი, ჩვენს ოპონენტებსაც ჰქონდა დისკომფორტი, მაგრამ გადავლახეთ ეს და დაიდო უდიდესი შედეგი. თქვენ დამნაშავე პარტიას უწოდებთ. თქვენ ხომ დამნაშავე პარტიას უწოდებთ. ის რასაც ჩვენ საზოგადოებას მოუტანეთ ის, რომ ის რასაც 30 წლის მანძილზე ყველა ხელისუფლებაში მოსვლამდე, ყველა პარტია კირდებოდა ხალხს და შემდეგ ბოდიშთა გადააგდებდა ხოლმე. ამ ერთობამ მოუტანა ეს ჩვენ საზოგადოებას და აქ თუ ვინმე მსხვერპლი გაიღო, გავიგეთ ჩვენ და ასევე გარკვეულწილად ჩვენმა ოპონენტებმა, იმიტომ რომ ძალიან ძიმე იყო ჩვენთვისაც და მათთვისაც ერთმაგიდასთან დასწრება, მაგრამ დავდეთ უდიდესი შედეგი ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის და ეხლა ცოტა იცით რა არის, ხშირად მეცინება ხოლმე და გეტყვით რატომ. ძალიან ხა 20 და 25 წლის პოლიტიკური გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ 20 წლის პოლიტიკური მახსოვრობა მაქვს, ახლა რაღაც ბიოგრაფიული სპეციფიკიდან გამომდინარე და რაც თავი მახსოვს, საუბარი არის ყველგან, ყველა კუთხეში, რომ ეს პოლიტიკოსები რატომ ჭამენ ერთმანეთს, ეს პოლიტიკოსები რატომ არ ერთიანდებიან, ეს პოლიტიკოსები რატომ არ ელაპარაკებიან ერთმანეთს. გადალახეს პოლიტიკოსებმა აი ამ ხელა მძიმე წარსულის ფონზე, გადალახეს ამ პოლიტიკოსებმა ეს კომპლექსი, ამ ხელა საერთო მიზნის შესაძლებლობას დაასხნენ ერთმაგიდაზე და შემდეგ ზოგიერთებმა დაიწყეს ისევ იმის ლაპარაკი, რომ ერთად რატომ დასხნევთ. მე მაინც ყოველთვის გონია, რომ მომავალი ეკუთვნის
ნორმალურ, კონსტრუქციულ და კულტურულ თანამშრომლობას აბსოლუტურად ყველა პარტიას შორის წინააღმდეგ შემთხვევაში 30 წელია ვუყურებთ ქიშპობას, კინკლაობას, ბრძოლას პარტიებს შორის და ვისაც სურვილი აქვს რომ 30 წელი კიდევ ამას უყუროთ, კი ბატონო, მაგრამ ვისაც ამის სურვილი არ აქვს და უნდა რომ ქვეყანა წინ წავიყვანოთ, ეს ადამიანები უნდა მე მგონი მიესალმებოდნენ იმას, რომ როგორც იქნა რაღაც კულტურულ ნორმალურ საერთაშორისო და ფორმებში შედგა რაღაც კონსენსუსი პოლიტიკურ პარტიებს შორის. გასაგებია. არანაირ არ ფიქრობს მე მგონი. იქ ყველა ერთხმაში ლაპარაკობს და ყველა ერთაზრდა. წლების განმავლობაში ქალბატონი ნინო ბურჯანაძისგან ისმოდა, რომ დამნაშავეები იყვნენ საქართველოს მაშინდელი ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობს. დღესაც მიგაჩნიათ, რომ ნაციონალური მოძრაობა დამნაშავეების პარტია არის? იცით როგორ არის ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც მაშინ ხელისუფლებაში იყო ჩადენილი აქვს სისხლის სამართლის დანაშაული და ბევრი მათგანი გასამართლებული იქნა თუმცა შერჩევითაც ძალიან ბევრი არ გაასამართლა ქართულ მოძრაობამ მისი გასამართლებას არ მოუწოდა ეხლა რაც ეხება ყველაზე ჩვენ როგორ რა უფლება გვაქვს ეს ყველაზე მაშინ როდესაც მაგალითად ნაციონალური მოძრაობის დღევანდელი წევრები არიან ადამიანები თქვათ სიტყვაზე გიხდით ნიკამელია ქალბატონი გოკუჩავა ადამიანები რომლებიც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს საერთოდ ნამყოფი არ არიან ნაციონალურ მოძრაობაში და საერთოდ არანაირი შეთანხმება არ ქონიათ ხელისუფლებას ანუ ადამიანები რომლებიც არ ყოფილან ხელისუფლებაში მათზე როგორ შეიძლება ასეთი რაღაცების თქმა გაიძულოს ვინმე და ამას ვერცერთი ვერ გაიძულებს რაც ეხება იმას რომ არიან ადამიანები ვისაც კონკრეტული დანაშაულები აქვს ჩადენილი არიან კი ბატონო ასეთი ლიდერების ნაციონალურ მოძრაობაში მაგრამ ჩვენ განვაცხადეთ რომ მაგალითად ვანო მერაბიშვილს ჩვენ ხარს ვერასოდეს ვერ დაუჭერთ ახალციხეში ან ახალქალაქში თუ იყრის კენს მაგრამ ამას არანაირი ტრაგედია არ მოყოლია არანაირი გაუგებრობა გადებით მოეკინენ ჩვენი კოლეგები ჩვენს ამ პოზიციას მე მგონი სხვას არც მოველოდნენ არაფერს და გავაგზავნეთ წინსვლა ისევ და ისევ იმ უმთავრესი მიზნისთვის რაც არის ნორმალური არჩევნების ჩატარება ქვეყანაში ჩვენ ხო ბოლოს და ბოლოს მოვიპოვეთ რა ჩვენი მონოპოლარი ის არის რომ როგორც იქნა ამორჩეველი მიიღებს მრავალფეროვან ბიულეტენს სადაც თავის არჩევას გააკეთებს და შანსი ჩნდება შემაჯამებელ ოგში ქართველი ხალხის ნება აისახოს ერთხელ და სამუდამოდ და რუსთაველის გამზირიდან სადაც 30 წლის მანძილზე ყველა ძირითადი და მთავარი პოლიტიკური პროცესი ხდება რუსთაველის გამზირზე პოლიტიკური პროცესი და დიდი გადაწყვეტილებების მიღება ასე ვთქვათ მოხდეს არა ქუჩიდან და ზეწოლით და რევოლუციით და ლეჩვით და მტრევით და ასე შემდეგ არამედ მოხდეს პარლამენტის შენობაში პარლამენტის სტომერად დარბაზში აი ამის შანსი მოუტანეთ ჩვენ ქვეყანას თუ იმ მსხვერპლი გაიგო გავიღეთ ჩვენ ყველა პარტიებმა იმისათვის რომ რაღაცეებისთვის გადაგვებიძებინა და გადაგველახა და დავსწრაფავით ერთად და ახლა უკვე ქართული ხალხის ნებაზე არის დამოკიდებული ვინ როგორ იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში და ამის ხის მაგინად გადაწყვეტის უფლება არავის არ აქვს ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და ახლა კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა გიორგი ვოლსკი უნდა შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში პარლამენტის თავმჯდომარის ადგილას საღამოშიდობისა ბატონო გია მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში ბატონო გია ვიდრე პოლიტიკურ საკითხებზე ვისაუბრებთ და ვიდრე შეფასებას გთხოვთ რა ხდება ოპოზიციაში პირველ რიგში როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს მინდა გკითხოთ ცნობილი არის რომ რამდენიმე დღე არის ქვეყანა ცხოვრობს აი ამ საშინელ მდგომარეობაში, როდესაც ჯერჯერობით ვერ გაირკვა რა მოხდა მცხეთაში. რა ვითარებაში მოხდა ფეხბურთელის გარდაცვალება, როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს მინდა გკითხოთ, იქნება სრულყოფილად გამოძიებული ეს საქმე და განცდა გაქვთ პირადად თქვენ და ამოიწურება თუ არა ის კითხვები, რომელიც დღეს ისმის სხვადასხვა მედია საშუალებებით. მოგესალმებით. ჩვენ პირველ სკოლასა ოჯახის წუხარებას ვიზიარებ. ტრაგედია ამ ოჯახისთვის სასიკვდილო პირველ სკოლაში და ჩვენთვის ყველასთვის ეს ვარსკვლავი ბიჭი აღარ არის ცოცხალი. მაგრამ თემები, რომელსაც ამუშავებენ პოლიტიკაში ხან შეტანის ეს საკითხი, ხან ისევ რაღაცა ბინძური თემები, 1000 მოგონილი ჭორი არ არის ის რაც ამ გამოძიებას ხელს შეუწყობს. თუმცა გამოძიება თავის ხაზზე მიდის, კითხვები არის ბევრი, ჩვენებები არის უამრავი, რაღაცა რამოდენიმე ასეული საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა. და უნდა იყოს სრულფასოვანი ეს ჩვენებებიც ხო განსხვავებულია ერთმანეთის განსხვავება გადათქვა და გასაკვირველია მაღალ პროფესიონალურ დონეზე იქნება
გამოძიებული და სხვა შანსიც არ არსებობს, როცა უნდა დიდი სპეკულაციური განცხადებები გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით. იყო კიდე მეორე გზა თქვა, აიღო ერთი ოლიმპიადი გამოარჩიო და აწარმოა ათქმევიდო. ეს ის ხალხი ლაპარაკობს გამოძიების გაწელვაზე, რომელიც საკმაოდ სწრაფად ატარებდა ესეთი მეთოდებით საგამოძიებო მოქმედებებს. გასაგებია. ბატონო გია, დღეს ალბათ თქვენც მოისმინეთ განცხადებები ნაციონალურ მოძრაობაში გაკეთდა განცხადებები, რომ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში ნაციონალური მოძრაობას ეყოლება თავისი კანდიდატურა. ეხლა ვისმენთ ოპოზიციონერების განცხადებებს, რომ თითქოს შეთანხმებულები იყვნენ მანამდეც, რომ ეს ასე იქნებოდა. მაინტერესებს თქვენი პოზიცია. უფრო ადვილი მოსაგები იქნება თქვენთვის ხელისუფლებისთვის ეს არჩევნები, რომ იყვნენ ასე გაშლილები და ცალ-ცალკე კანდიდატურები წარმოადგინონ, თუ ერთიანი სიარო გქონოდათ მათ. მე მინდა რომ უფრო გულწრფელი იყოთ, რეალურად როგორ ფიქრობთ, აი როგორ შეიძლება რომ ოპოზიციამ დაგამარცხოთ თქვენ? ჩვენი სურვილები ემთხვევა, ერთმანეთს გულწრფელები იყოთ ერთიც და მეორეც. გულწრფელად გეტყვით, ეს არ არის თემა, რომელიც შეიძლება დეტალურად განიხილო ან საექსპერტო შეფასებები გააკეთო. ზოგადად გეტყვით, ორ მთავარ ასპექტს დამოუკიდებლად. შემეხლა მესმის და თუ შეიძლება. ხო, საერთოდ რომ იქნებ დამოასწორო. ხო, ბატონო გია. ხო. არის ერთი თემა. ჩვენ საერთოდ აი ამ ხალხს ვინც შეგრებილი აქვს რომან გოცელიძე თქვა ხან ფანჩატური დაუძახესო და ხან დამამცირებელი კრიმინალური დაჯგუფება გვიწოდესო და კრიმინალური დანაშაულებებია ჩადენილი ეხლა კი შეეცადა ერთ-ერთი პარტიის წარმომადგენელი ცალკეულ პიროვნებებზე გადაეტანა ეს თემა. სისტემა იყო ესეთი რომელმაც ჩაანაცვლა კუჭის კრიმინალი სახელმწიფო კრიმინალად და ამ გვეწყინა არაკორექტული ეს გამოთქმა არ არის სწორი. ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის ის, რომ მეორე თემა არის პირველ საკითხში ის, რომ ეს ადამიანები ლამობენ, რომ რაღაც მართვის გოლი ჩაიგდონ ხელში. და მთლიანად რასაც უყურებთ ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიცია ეს არის ნაცკლასტერი. ცოტა განსხვავებული პოზიცია სურთ რომ გქონდეთ ევროპულ საქართველოს, მაგრამ რეალურად ერთი კლასტერია. თქვენ ახლა რაც არ უნდა პიროვნებების სხვადასხვა წამოვწიოთ, თქვათ რომ იცით რა, იმ პიროვნებამ დააშავა, მაგრამ სამაგეროდ ეს პიროვნება კარგია. არა აქ ამას მნიშვნელობა. არის ნაცმოძრაობა, რომელსაც აქვს თავის სახე და არის მის გარშემო სატელიტება ჩამოყალიბებული პოლიტიკური სუბიექტები, ზოგი ერთკაციანი, ზოგი ორკაციანი და ზოგიც გარკვეული პოლიტიკური წარსულის მქონე. არის საუბარი იმაზე, საზოგადოება როგორ აფასებს, ჯერ არ ნიშნავს 30 პარტია, ეს მეორე ასპექტია. ერთად თუ შეიკრიბა, რომ 30-ვე გააერთიანებს ამომრჩევლებს. ამომრჩევლები სხვადასხვა ყავთ ამ პარტიებს. უბრალოდ შეცდნენ, შეიკრიბნენ ერთად და გადაწყვიტეს, რომ მმართველობის გოლი ჩაიგდონ ხელში. საქმე იმაშია, რომ მმართველობის თემასთან დაკავშირებითაც იმდენად განსხვავებული არიან თავის მისწრაფებებში, თავის წარსულში, თავის აწყოში, რომ საზოგადოებას თავაზობენ, რომ აი ამ კონგლომერატმა, აუგებარმა კონგლომერატმა ხელი მოკიდოს სახელმწიფოს მართვას. საზოგადოება რასაკვირველია ამას არანაირად არ მიიღებს, მე ამაში დარწმუნებული ვარ და წარმატება იმითი, რომ ახლა ბევრი არიან, ბევრ მომავალ შეგრებავენ ერთად, აბსოლუტურად უპერსპექტივაა მაგაზე საუბარი. ბატონო გია, ეს იქნება ის არჩევნები, რომელიც ყველაზე მეტად გაუჭირდება ქართულ ოცნებას, რომ მოუგოს ოპოზიციას. გააქვთ ასეთი განცდა, რომ
ახლა ისე აღარ დაგიდგებათ ხალხი გვერდში, როგორც იყო წინა წლებში, წინა არჩევნებზე. აი ასეთი განცდა თუ გაქვთ და რას ფიქრობთ, შესაძლებელია რომ ისე მოხვიდეთ საკონსტიტუციო უმრავლესობით თუნდაც? არ ვიცი, საკონსტიტუციო უმრავლესობას არც არის სურვილი ეგეთი. ეხლა ჩვენ სურვილზე ხო არ არის დამოკიდებული, საზოგადოების სურვილზეა დამოკიდებული, მაგრამ საკონსტიტუციო უმრავლესობის თემაზე ვილაპარაკებთ. ეგ ერთი, მაგრამ მეორე საკითხია. რაღაცა გარკვეული ხინჯების მიუხედავად ქართულმა ოცნებამ შეძლო განავითარებინა გარკვეული სტრატეგიული მიმართულებები, რომელიც გაცილებით უფრო კაფეო იქნებოდა, რომ არა ეს უბედურება, რაც სოფლიოს დაატყდა თავს პანდემიამ ხებულობაში. ყველა მიმართულებით. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს პრობლემა მოგვარდა, მნიშვნელოვანი აუშველებელი სიმძიმე ისევ დაგვეტოვეს მხრებზე, მაგრამ განახევდა სიგარების გვარს ქვემოთ ყოფი ადამიანების რაოდენობა. თვითონ სოციალური პაკეტი იმდენად გაიზარდა, რომ ადამიანს აღარ ეშინია ავად გახდეს და ქონება არ უნდა გაყიდოს. უქონევთა და ქონება წართმეულთა უშველებელი არმია დაგვეტოვეს კიდევ. და არის კიდევ რაღაც საკითხები, რომელიც ახასიათებს მმართველობას ამ ნაცკლასტერის და ახასიათებს ქართულ ოცნებას. საერთაშორისო დონეზე პოზიციების გაძლიერება. დღეს კიდე გამოგვიყვება თქვათ მაჩვენებლები უსაფრთხო ქვეყნების და სულ რამოდენიმე ქვეყანა გვისწრებს წინ. დანაშაულებების თვალსაზრისით, დემოკრატიის ხარისხის, პრესის თავისუფლების, ასე რომ აი ამ სინამდვილეში, რაც არსებობს, უნდა გაერკვეს კარგად საზოგადოება, მიუხედავად იმისა, რომ ტალღები დამახასიათებელი ჩვენი ლამაზი კუთხისათვის, ან უცებ მომაგონდა ასოცირებული საკითხობა. ტალღები ამ დეზინფორმაციის იქნეს როგორმე აცილებული. პრობლემები ძალიან ბევრია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას გაცილებით უფრო მეტი მხარდაჭერა აქვს, მეტი ნდობა აქვს საზოგადოებაში, ვიდრე სხვა ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას. რამდენად გადახალისდება თქვენი პარტია, რამდენად იქნება ახალი შემადგენლობა თქვენს პარტიაში, თუ დარჩება ის შემადგენლობა, რომელსაც დღეს ვხედავთ საქართველოს პარლამენტში? ჩვენ შევთანხმდით, რომ რაღაც ივლისის ბოლო დეკადაში, 10 დღეა საკმაოდ ისეთი წელი პერიოდია, მაგრამ აი ბოლო დეკადაში ჩვენ გამოვაცხადებთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. ახალიც იქნება და ძველიც იქნება, ყოველ შემთხვევაში ეხლა ამაზე დეტალურად საუბრისთვის არც მე ვარ მზად და არც რეკომენდაციას უწევს სხვა ჩემ კოლეგას. საინტერესოა ვინ იქნება თქვენი საარჩევნო სიის პირველი ნომერი. სახელდება ბიძინა ივანიშვილი, სახელდება საქართველოს მოქმედი პრემიერ-მინისტრი. აი თქვენ ერთხმას, რომელს მისცემთ, ბიძინა ივანიშვილს თუ პრემიერ-მინისტრს? აგიას საახალწლო ხუმრობებში შეიძლება ჩავსვათ თქვენი საუბარი ამ თემაზე. არის იცით, ეს არის ერთი გუნდი. სოქს უნდა წარმოაჩენოს. ახლა არ ამ უბედურებამ, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვირუსის სახით შეესწრო. სოფლიოს დაანახა, რომ არაფერი არანაირი არაფორმალური მმართველობა არ არსებობს. დავინახეთ, რომ არსებობს პრემიერ-მინისტრი თავის დონეზე და დარგი არ არის დარჩენილი, რომელიც მაღალ პროფესიონალურად არ მუშაობდეს. ხა ბიძინა ივანიშვილს თავის წონა აქვს. პრემიერ-მინისტრი მთელი თავისი სამთავრობო გუნდით საპარლამენტო გუნდი პრაქტიკულად არის ის, რაც ამ წლების მანძილზე როგორღაც შევაერთეთ, გავაერთიანეთ და ეფექტური მუშაობა ვაჩვენეთ. აი ეს არის მთავარი. პირველ ნომრად ვინ იქნება ამ შემთხვევაში? მე მესმის თქვენი შეკითხვის პათოსი, ბიძინა ივანიშვილის სახელი შემოიტანეთ აქ გამოკითხვაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. არ იქნება ისე რომ საზოგადოებას არ კონდეს პოზიტიური განწყობა
პირველი ნომრისადმი, მეორე ნომრისადმი და ასე შემდეგ. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი ვოლსკი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა უნდა განმოვინაცვლოთ სტუდიაში ლალი მოროშკი და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი და იბა შარაძე იურისტი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. საღამოშვიდობის და მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას. ლალი, ვუყურებთ ქვეყანაში არის მაინდა-მაინც ხობს სახარბიელო მდგომარეობა. აი აქ რამდენიმე დღის განმავლობაში გვესმის რომ ვერ გაიხსნა თქვა ფეხბურთელის მკვლელობის საქმე, გვესმის ოპოზიციის განცხადებები რომ რაღაცა ისეთი ხდება რომ ვიღაცა ლობირებს ამას, აქედან ოპოზიციამ უკვე დაიწყო საუბარი იმაზე რომ ისინი გადმოინაცვლდნენ სულ მალე ხელისუფლებაში. რეალურად თქვენ რა განცდა გაქვთ, რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში? მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ იმაზე უარესი რაც ზოგადად მსოფლიოში ხდება, იმაზე უარესი და ცუდი აქ ნამდვილად არ ხდება პირიქით. გაცილებით წყნარად გადავიტანეთ ის პერიოდი, რომელიც ურთულესი იყო მსოფლიოსთვის და ის დარტყმა, ის ფსიქოლოგიური დარტყმა, რომელიც მიიღო მსოფლიოსთან, დღეს ხედავთ, რომ თვალსა და ხელშუა იშლება ამერიკის შეერთებული შტატები, ძალიან დიდი სირთულეებია ევროპაში, ჩვენ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამოვიყურებით ამ ფონზე. მე საერთოდ არ მიყვარს რაღაცის რადიკალიზაცია. ძალიან დიდი უბედურება მოხდა ამ ახალგაზრდა არაჩვეულებრივ ბიჭთან დაკავშირებით. ასეთი უბედურებები ხდებოდა, არის სამწუხაროდ, ასეა მოწყობილი მსოფლიო, რომ ყოველთვის არსებობს მსხვერპლი. ყველაზე დიდი და საშინელი შეცდომა არის, როდესაც ცდილობ ამ თემის პოლიტიზირებას და რა თქმა უნდა, ახლა ოპოზიციაც ცდილობს ეს თემა გამოიყენოს სათავესოდ, ხო? მე ვერ მივიღებ იმ ოპოზიციისგან, სადაც ლიდერები ჯერ კიდევ არიან ის ადამიანები, რომლებიც გირგვლიანის მკვლელობაში არიან დამნაშავე, ბარამიძე, რომელზეც რამოდენიმე დღის წინ კვლავ გავიხსენეთ აფრასიძეების საქმე და მე პირადად ვიყავი მომსწრე ამ საქმის, მე პირადად მომიწია როგორც საჯელახსოვრების თანამშრომელს ურთიერთობა ამ ადამიანებთან, რომლებიც ყოველ წუთში მას მერე რაც აი უბედურება აიცილეს სვანეთში და ეს ორი კაცი გადარჩა ცოცხალი და მთელი ოჯახი ამოჟუჟეს, როგორ იგეგმებოდა მათი მკვლელობა ციხეში. სამწუხაროდ მე სულ ამბობ, ჩემი ცხოვრება ორ ნაწილად დაიყო, ეს იყო ციხეებამდე და ციხეების მერე, იმიტომ რომ ის რაც მე შიგნით ვნახე, ამის ასე ვთქვათ, გვაითად შეხედვა რომ რა მოხდა, რა თქმა სულ ხო არ ვილაპარაკებთ 9 წელიწადს არა, ბატონო დავსაჯოთ ყველა და შემდეგ ვილაპარაკოთ სხვა რამეზე. ის რასაც ახლა აკეთებს ოპოზიცია, მე ვფიქრობ ძალიან უნდა აწყობდეს ოცნებას, პირიქით მეც ეს გეტყვით, ასე მგონია რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ოპოზიციაში ოცნებაზე მუშაობს. ხანერად ასეთ საჩუქარს უბრალოდ ვერ მიართმევ ოცნებას, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ასეთი დაფსაქსულობა. ჩვენ ვისმენთ საღამოს მე გადავხედე მთელი დღის დაიჯესტს, რა შეურაცხყოფას აყენებენ ერთმანეთს, ხო? თითქოს გუშინ პარტნიორები იყვნენ და დღეს რა სიტყვებით მოიხსენიებენ ერთმანეთს. ეკლექტიკა კარგია შემოქმედებაში, მხატვრობაში, მაგრამ არა პოლიტიკაში. ეს გაერთიანება იმდენად ეკლექტურია, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე საერთოდ მაქვს ეჭვი და ძალიან ხშირად გამჩენია ეჭვი და შემდეგ დადასტურებულა, რომ სუსტადაც ოცნებაზე მუშაობს რამოდენიმე პირი, რაც ჩემთვის ეს ძალიან ნათლად. ისინი ვინც ოპოზიციაში არიან. იგივე შეკითხვა მინდა თქვენს დაგისვათ, აი რეალურად რა აღქმა გაქვთ, რა განცდა გაქვთ, რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში? ჩვენს ქვეყანაში ხდება უბედურება, საშინელება. უბედურება არის, როდესაც 19 წლის ნათელ ბიჭს, რომელიც დანახვაც კი ასხილოსნებს კლავენ ცინიკურად და შემდეგ ხელისუფლება არ ცდილობს ამ მკვლელობის გამოძიებას, ხელს აფარებს მკვლელებს. აი რაში გამოიკვეთა რომ ეს რომ ერთჯერადი შემთხვევა იყოს, არ იქნებოდა ამდენად სენსიტიური. ჩვენ გვაქვს ამ ხელისუფლების პერიოდში, აი აქ ჩამოვწერე, არჩილ კატუნაშვილის მკვლელები დაუშლები დადიან, ლუკას ფირაძის მკვლელები, შემიძლია ვთქვა მკვლელები, იმიტომ რომ ეს ბავშვი მიიყვანეს მკვლელობამდე, თვითმკვლელობამდე. თემერლან მაჩალიკაშვილი 19 წლის ყმაწვილი, რომელიც მოკლეს საწოლში მძინარე. იგივე შალვა თათუხაშვილი, რომელიც წამებით მოკლეს, გმირი, რომელიც იბრძოდა იცავდა საქართველოს. უამრავი აქ არის ხია მაქვს და არასრული ხია არის ეს, წამოვიდა სპეციალურად, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ქალბატონი ლალი იყო და ახსენებდა გირგულიანს. და იცით რა, სასაცილოა, როცა საუბრობ გირგულიანზე და იქვე ამბობ, რომ ოპოზიცია ეხლა ცდილობს
სვერპლის პოლიტიზირებას მაშინ როდესაც უკვე ამდენი წელია 2006 წელს დაიწყო მე მგონი გირგვლიანი იმის შემდეგ გვესმის მხოლოდ გირგვლიანი და იმ ხალხისაგან ვინც მოვიდა პატარად ესა ბარბარე რაფაელიანცის გარდაცვალების გაპიარებით ხელისუფლებაში ეს შემიძლია ვთქვა საშინელება ახლა რატომ ამბობ რომ საშინელება გვჭირს იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად მას შემდეგ რაც თქვენმა კოლეგებმა გაასაჯაროეს ის ფირები სადაც ჩანს მესამე ავტომობილის მიცული პიროვნება დაიბარეს და გამოკითხვაზე ანუ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი ხდება საქმიდან მტკიცებულებები იგივე სარავიძის საქმეშიც ანუ ეს არ შეიძლება იყოს ერთჯერადი მოვლენა რომ იყოს შეიძლება ხო მაგრამ არავინ არ დაიჯილა ამაზე ეხლა ბატონი ვოლსკი ამბობდა იქ საუბრობდა რომ თურმე სტრატეგია ქონიათ დიდი მაგრამ და ამ სტრატეგიით მიდიან ამ 8 წლის განმავლობაში მიზან მიმართულად და ეს სტრატეგია რაში გამოიხატება გამაგებიეთ ადამიანებო ჩვენს ყველაზე ახლო მეგობრებთან აზერბაიჯანთან სასამხეთთან, უკრაინასთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან გაგვიცუდდა ურთიერთობა. რაშია ეს სტრატეგია? სულზე მოუსწრომ კორონავირუსმა და ამ კორონავირუსით სპეკულირებენ უკვე რამდენი ხანია. თურმე ჩვენ ხალხმა ლალიმსანა რომ თურმე ჩვენ თავი გავარცხით ამას, მაგრამ იმას არ ამბობდა მოსახლეობა თურმე არ არის სიღარიბის ზღვარ ქვემოთ. ჩასული, მაშინ როდესაც საქართველოს ამ პანდემიის პერიოდში დონორი ორგანიზაციებიდან მიიღო 5 მილიარდი ლარი. და ეს 5 მილიარდი ლარი თქვენ გინახავთ, არც მე მინახავს, არც სოციალურ დაუსრულებს უნახავს. მაშინ როდესაც ეს ამ თანხის დანიშნულება იყო ის, რომ განაწილებული იყო სოციალურად დაუსრულებზე და აგრეთვე მომსახურებოდა ეკონომიკის სწრაფად აღორძინებას. აი ახლა რომ გისმენთ ორივე სტუმარს გქონია რომ სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობთ, ხო? ცალკე გაქვთ თქვენ არგუმენტები, ცალკე აქვთ ალბათონ ირბას არგუმენტები, მგონია რომ აი ცალკე რომ მოგისმინოთ, ცალკე სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობთ. აი ასეთი განცდა თქვენ არ გაქვთ, აი რასაც ყვებოდა ახლა ქალბატონი ირმა რომ ძალიან ბევრი ადამიანის აი ამ ხელისუფლების დროს ვერ პოულობს სიმართლეს. მე ვფიქრობ რომ მე გამოვირჩევი ზოგადად იმ ადამიანების კატეგორიას მივაკუთვნე რომელიც ყოველთვის ამბობს სიმართლეს მიუხედავად იმისა რომ შეიძლება იმ ადამიანებს ვინც სიმპათიას მე მაქვს ამ შემთხვევაში ოცნების და არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილა არ არის დროს და ძალიან მარტივად ვიქნებოდი ოცნების წევრი მაგრამ მე მაქვს პრინციპი რომ მე რა თქმა უნდა მაგრამ არ ვიყავი პარტიის წევრი და ისევე როგორც არ ვიყავი მოქალაქეთა კავშირის წევრი რომლის წევრები იყვნენ სააკაშვილი ბარამიძე და სხვა დანარჩენი მაგრამ მე მაშინაც ვიყავი მინისტრის მოადგილე მაშინაც არ ვიყავი მოქალაქეთა კავშირის წევრი ხო მე ყოველთვის ვამბობ სიმართლეს და მე ვფიქრობ ჩემნარი ადამიანები იგივე ოცნებას უნდა აწყობდეს თუმცა განხშირად მოუნებენ ალბათ გიბრაზდებიან როდესაც ჩვენ ამბობ სიმართლეს ხო მე ვამბობ რომ მე ბევრი რამე არ მომწონს მაგალითად არ მომწონს როდესაც სუფთა აგერ არის რამოდენიმე კილომეტრი და წყალი არ არის 25 სანტიმეტრი უკვე წყალი მოდის და მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი წყლის გარეშე იმიტომ რომ მე თავად რეგიონი ვმუშაობ და ამიტომ კარგად ვიცი რეგიონების დასაჭირი მაგალითად კახეთში სიღნაღში სადაც მე ასევე ვმუშაობ მე თბილისში არ ვჩერდები ხოლმე ერთ ადგილას შარშანწი მე მომიწია ენერგოომბუდსმენთან დარეკვა რამოდენიმეჯერ იმიტომ რომ ტურისტული მიმართულება რომელიც აქვს სიღნაღს 18 საათიანი გათიშვები იყო ენერგომომარაგების და პირადად მე შევძელი ამ პრობლემის თუმცა ეს ჩემი მოსაგვარებელი პრობლემა არ იყო უყურე საშინელება არ მომწონს მაგრამ მე მომწონს ის როდესაც მე ვკითხულობ აქ პოლიცია როგორ იქცევა და მეუბნება რომ კარგად იქცევა და არ ვიცნობთ არ შემორბიან არ ყვირიან იარაღით არ დარბიან არ ასე ოჯახებში არ გვივარდებიან ეს მომწონს მე ვიცი რომ უშიშროება იქ სოფელში ბიჭებს არ უთვალთვალებს მე ვიცი რომ ბიძაზე უბედურება არ მოხდება იმიტომ რომ რომელიღაცა შინაგანსაკუთრებათა და სამინისტროს წევრი გაგიჟდა გადავირია და დააპირა მაგალითად რაღაცა თავის პირადი ინტერესის გამო უბედურების ჩადენა ანუ მე რაღაცები არ მომწონს
წელს ცხადე როგორ შეიძლება მე ქუჩაში ვარ მე შავი ლიმუზინიდან კი არ ვიყურები და შავი სათვალეებით მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ ჩვეულებრივად დავდივარ ქუჩაში და ვით მე მიცნობს იცის ყოველთვის მუშებთან ერთად გავარ სადაც მუშავ და მათთან ერთად იმ შავ სამუშაოს ვასრულებ მე ვიცი მათი პრობლემა ბევრზე უფრო კარგად მაგრამ ისიც ვიცი რომ თქვა იგივე ჯანდაცვის სისტემაში არის გარღვევები მაგრამ ის რაც საქართველოს პატარა ქვეყანამ ახლა გააკეთა და რაც შეძლო თუნდაც კარანტინიდან ჩამოყვანილი თანამემამულეების მოვლა პატრონობა ხო ამას ხო ჭირდება ძალიან დიდი სახსრები ის კი არა მე ვერიდან მესმოდა და რასაჭიროა ჩამოვიდნენ ადამიანები და თქვენ 5 ვარსკვლავიან სასტუმროებში აცხოვრებთ ხო ანუ ბევრი რამე გაკეთდა ამის დაკარგვა არ შეიძლება არის ძალიან ბევრი შეცდომა როგორ შეიძლება 8 წლის განმავლობაში არ დაიშვათ შეცდომები დაშვებულია მაგრამ არა ფატალური არა ის რაც მაგალითად ნაციონალური მოძრაობის დროს ჰააგის ტრიბუნალი მათთვის ზედგამოჭრილია და სამწუხაროა რომ ერთ-ერთი ოცნების დიდი შეცდომა ის არის რომ არ დასაჯა ყველა კი ბევრი დაისაჯა მაგრამ არა ყველა შემოქმედი ახლა როდესაც იგივე ანზორ ბურჯანიძე საუბრობს იმაზე რომ თინაბო კუჩავას და ანზორ მელიას არ მივიღეთ მონაწილეობა რაღაც სახელმწიფოებრივ კატასტროფაში ისინი სამაგიეროდ ერთმად მხარს უჭერდნენ იმ ადამიანებს ვისაც მოსვლიათ ხო შეცდომა ამ ყველაფერში გადაცდომები არსებობს მაგრამ გადაცდომა არ უნდა იყოს იმდენად კრიმინალური რომ შენ ქუჩაში არ უნდა გეშინოდეს მე მახსოვს მე ბიჭების დედა ვარ რომ ესეც ჯიბეებს უკერავდი ჩემს შვილებს ისე გადიოდნენ ქუჩაში რომ ნარკოტიკი არ ჩაეტენათ და 320,000 ადამიანმა გამოიარეთ ციხეები და თქვენ იუს ალბათ იცით ბათუმის ციხეში ნამყოფი ხალხ სააკაშვილის დროს ან მითხარით სვამდე მე ჩემი დახურულია ეს ციხე არის პირადად ჩემი დახურული და დღეს საარქივო მასალა რომელიც არის საჯარისობაში ჩემი გადაღებულია ბათუმის ციხე უკვე პირდაპირ წამება იყო ხო დამეთანხმებით როდესაც ევროპიდან სტუმარი ჩამოდიოდა და ნაციონალური მოძრაობა აჩვენებდა რამოდენიმე გარემონტებულ საკანს და შემდეგ ხოლო წამების კომიტეტის ერთ-ერთ ადამიანს შეეპარა ეჭვი რომ ასე ყველაფერი არ უნდა იყოს და მან სპეციალურად თუმად ეს ძალიან ცნობილი ამბავია საჯარისობაში ვინც მუშაობს ყველა მიწის ჩაიპარა ქუთაისის ციხეში და იქ გაიგო მთელი სიმართლე იმიტომ რომ იკითხა როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ასე ჩუმაწყნარად მიდიოდეს მე ნანახი მაქვს ეს ციხე მე პირადად დახურა ზუგდიდის ციხე იყო დილეგი ბათუმის ციხე იყო დილეგი საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი 320,000 რომელიც თუნდაც ერთი დღით რომ შესულიყო იმ ადგილას ისეთ ფსიქოლოგიურ დარტყმას იღებდა რომ ფოტოგრაფების საქმე ხო დღეს არიან ისინი იყვნენ და არიან და იქნებიან ჩვენს გვერდზე მყოფი ადამიანები და ჩვენი კოლეგები რომლებიც სამშობლოს ღალატის გულისთვის ნათია გედენიძეს და ირაკლი გედენიძეს რო დაჭი გიორგი აბდალაძეს ოქროს ადამიანებს ხო ჩვენთვის აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არ უნდა ისჯებოდნენ ჩვენი კოლეგები იმიტომ რომ ვიღაცის მათი ფოტომასალა არ მოეწონა თორემ მე რო ვაკრიტიკებ და განსაკუთრებით პანდემიის დროსაც მე ვაკეთებდი და ვფიქრობდი რომ ახლა ბოლო ვიღაცა დარეკავს და იტყვის რომ კარგი რა მაგრამ მე ვფიქრობ ჯობდა ჩემგან გაიგონ კრიტიკა ვიდრე გაიგონ ის კრიტიკა რომელიც აბსოლუტურად არ იქნება უადგილო იქნება რგილად რომ ვთქვა ქალბატონი აი საუბრობდა ქალბატონი ლალის წინა ხელისუფლებაზე და ამ 8 წლის განმავლობაში ძალიან ხშირად დაგვიგია ხო 9 წელი გასაგებია რომ აი რაღაცა პრობლემები არის ხო ყველა სახელმწიფოში შეიძლება ეს იყოს პრობლემები მაგრამ აი გულწრფელად მინდა რომ მიპასუხოთ ისეთი პრობლემები არის დღეს ჩვენს ქვეყანაში რაც თუნდაც არ მიყვარს შედარება მაგრამ მაინც რო ვთქვათ იმ რაც იმ 9 წლის განმავლობაში იყო გაცილებით ვარ ეს იმიტომ რომ ახლა ქალბატონმა ლალიმ თქვა რომ თურმე დაისტრესა კრიმინალი ციხეში 320,000 ხო კრიმინალი მე არ გამიწყოდი ქალბატონმა მე მივიღე სტრესი როდესაც კრიმინალი მძინარეს დამადგა თავზე ის სათლელი დანით ეს კრიმინალი მე მანამდე 5 თვით ადრე იყო შეწყალებით გამოსული და შემდეგ მანამდე იყო 9 წელი გამოვიდა მე მიშას დროს ვაბობ 2011 წლის ამბავს შემოვიდა ჩემს სახლში დილით 5:09-ზე თვალი გავახილე და მედგა დანიანი ადამიანი ყველთან მობჯენილი დანით აი მაშინ მივიღე სტრესი ამ სტრესს ღებულობდა ჩვენი მოსახლეობა ძალიან დიდი ხანი შევარდნაძის დროიდან 90-იანი წლებიდან დაწყებული მაშინ როდესაც ქალბატონი თქვა და არ გინახავთ ის და არ გახსოვთ ალბათ არა რა ხდებოდა სამეგრელოში როგორ აუპატიურებდნენ ხოცავდნენ შლეტადნენ რა ხდებოდა თბილისში
და ესეთი საქართველოს ჩაიბარა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ. და მოახდინა ამ კრიმინალის ალაგმა. ანუ კრიმინალისაგან გაათავისუფლა და სტრესებისაგან გაათავისუფლა ძირითადი მოსახლეობა. და ბაბე მინდა რომ მოვასწრო. ეს ჩემი ვერსია არ არის, ეს არის რეალობა ქალბატონო. ეს არის რეალობა ქალბატონო. ტრანსპორტის სასამართლო არის. ტრანსპორტის სასამართლო. აი დაასახელეთ მაშინ ზუსტად საქმეები. საქმეები არა, თქვენ ამბობთ ყოველთვის ზედაპირულად. გირგულიანი საქმეები სტრასბურგმა ისე გირგულიანი გირგულიანი არ მოუკლავ. გირგულიანი გარდაიცვალა ასფიქსიით. ის თემეს ნამდვილად იყო დარღვევა ის რომ პოლიციელებმა გირგულიანი აიყვეს ნამდვილად იყო დარღვევა და ამ დარღვევისათვის ის სამართალდამცავები დაისაჯენ იმის ნაცვლად რომ წაიყვანათ გამოსახულებელში იქნება პოლიციის განყოფილებაში აღებძრათ გირგულიანის მიმართ წაიყვანეს და პირადი ანგარიშსა ქალბატონ ლალის ცემეს ამის შემდეგ ძალიან თხოვთ მე შეურაცხყოფას არ მოგაყენებ მე დავასრულებ ამას ვიცი გირგულიანი გაიქცა და შემდეგ გაიყინა ასფიქსიით გარდაიცვალა და არა მკვლელობით. არა ის ქალბატონო ლალი ეს ერთია. არსებობს ამისათვის და ის ექსპერტი დაიჭირეს ამათმა ამ ხელისუფლებამ დაიჭირა და კაცი რვათი ყავდათ უკანონოდ გამოკეტილი ციხეში გამოვიდა და გარდაიცვალა. ქალბატონ ლალისთან ბალემ ამოწურდა ვაიანს. აი ამ საკითხებს, რომელსაც თქვენ საუბრობთ, ხო? თქვენ ალბათ გუშინ არ დაგიწყიათ ხომ საუბარი ამ თემებზე, წლები ალბათ ამ თემებს აპროტესტებთ, თუ რაც ქართული ოცნებაა მოსული. მაშინ რატო ხდება ისე, რომ ვერ ხედავს ხალხი რატომ აძლევს ქართულ ოცნებას ხმას და რატომ არიან ისინი აი ამ წლების განმავლობაში ქართული ოცნება იცნობა დაპირებებს. ნაციონალური მოძრაობაც იყო 9 წელი ხელისუფლებაში, ხო აძლევდნენ რამდენჯერმე. მიხეილ სააკაშვილი გადადგა და ისევ აირჩია მოსახლეობამ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმე სიტუაციაში და ძიმე ფორმებში ნოემბრის ამბების შემდეგ გადადგა მიხეილ სააკაშვილი და ძალიან მოკლე ხანში ისე კვლავ აირჩიეს პრეზიდენტად. მაშინ რატო ვირგვის? თუმცა მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს მე დავინახე გაკეთებული საქმეები. ამ ხელისუფლების დროს ვერ დავინახე, ახლა ქალბატონ ლალი საუბრობდა პანდემიის კარგად დაძლევაზე და სამედიცინო სფერო თურმე ყოფილა მოწყობილი. ვერ მოაწყოს ინფრასტრუქტურა რომ არ ყოფილიყო იმ 9 წელს დალაგებული ინფრასტრუქტურა, რომ არ ყოფილიყო სასულთი აპარატები შემოტანილი და იმავე მდგომარეობაში დახვედროდა ამ ხელისუფლებას, რაც მუშას მოსვლისას დალო ამ ხელისუფლების პირობებში არაფერი არ გაკეთებულა ასე ფიქრობთ? მე ვერ ვხედავ, რომ რამე გაკეთდა. მე აჭარის მაგალითზე გეტყვით, ის პროექტები, რაც ჩვენს რეგიონს და საქართველოს მოუტანდა გასაგებია. შემოწმოთ როგორ და ლალის და ვიცი ახლა რომ თავისი არგუმენტები თქვას, ლალი აი ამ წლების განმავლობაში შესაძლებელია რომ თქვენ ხართ ქართული ოცნების ხარდამჭერი, ხო და აკრიტიკებთ ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ აი აქ აცხადებს ოპონენტი რომ ყველაფერი ინფრასტრუქტურული პროექტები გაკეთდა მაშინ და აი ამ ინფრასტრუქტურაში არაფერი არ კეთდება. ახლა ისეთი დღეში იყო და გზადაგზა მოახერხეს ზუსტად აი იმიტომ რომ ავერზე იყო გასხვისებული და გზადაგზა მოახერხეს და აპარატები შემოიტანეს და ყველაფერი გაკეთდა. ახლა სამწუხაროდ ესეც კარგი არ არის, მანამდე უნდა იზრუნოთ, სამწუხაროდ ამ პანდემიის დროს მოხდა სამწუხაროდ ფეხზე დაყენება და საერთოდ გამართვა ამ სისტემის. საუბარი ყოველთვის რთულდება რატომ? მე რომელიც ვარ ოცნების ასე ვთქვათ მხარდამჭერი, მაინც ვამბობ ხოლმე მათ მინუსებს. და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები იმ ვერაფერ მინუსს ვერ ხედავენ, იმიტომ აი ეს არის ჩვენ შორის განსხვავება, იმიტომ რომ მე მუდმივად მინდა დავინახო, რომ ჩვენთანაც ოჯახში არ შეიძლება იყოს ყველაფერი დალაგებული. მე ვცდილობ დავინახო ოცნების შეცდომები და ძალიან წუხვა, რომ ვერ ჩამოყალიბდა ოპოზიცია, ერთადერთი ოპოზიცია მე ვისაც დღეს ვხედავ
ასე თუ ისე, რომელიც კიდევ უნდა იყოს და არსებობდეს, ეს არის პატრიოტთა ალიანსი, რომელსაც ძალიან მრავლად ყავს აგერ ერასმოედანი, არაერთი 1000 ადამიანიც ივსება ხოლმე. სხვას მე ვერ ვხედავ კიდევ ერთხელ, ეკლექტურია ეს რაღაცა არაშედუღაბებული პოლიტიკური სპექტრი, რომელიც ვერაფერს ვერ მიაღწევს, იმიტომ რომ ისინი ალბათ მუშაობენ ამ სფეროზე. სხვანაირად მე ვერ დავარქმევ იმ დესტრუქციულ ქმედებას, ისეგუნია და მოცნება დასწრება ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, მე ვერ ვხედავ, მე არ ვთვლი რომ კარგია, როდესაც კონსტიტუციური მრავალფეროვნებით რჩება, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ჩამოყალიბდა, ვერ გაიზარდა, ну რა გავაკეთოთ? არ მოხდა გაზდა ოპოზიციური სპექტრი. ეს ძალიან ცუდია. მე არ მიყვარს ქალბატონი ლალის ძალიან მოკლედ ალიანსის მიმართ, ძალიან მეკითხი. კი, მე ეკაგნიშნე მე ნორმალს დაკეთებული. ჩემი მეგობრები მიყვარს. ძალიან მოკლედ თუ ქალბატონი ლალი არ ჩამეჭრება, მოკლედ ვიტყვი. მესმის თქვენი ტკბობა, იმიტომ რომ თქვენი ტკბობის ობიექტი არის ასევე პუტინი, საქართველოს ეს არის სულ